2008 წლის აგვისტოს ომში საქართველოს მარცხის გამოწვევი მიზეზების გამოძიების შეგნებულად ხელშეშლაზე საუბრობს საზოგადოებრივი პლატფორმა დაიცავი მშვიდობას ხელმძღვანელი ლევან მამალაძე. მისი თქმით, აგვისტოს ომში იკვეთება მიხეილ სააკაშვილის კომერციული ინტერესები. მამალაძე ამბობს, რომ საკითხზე გამოძიების დაწყების მოთხოვნით პროკურატურას უკვე მიმართეს და მიუხედავად იმისა, რომ განცხადებაში მითითებული იყო სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის შემცველი ფაქტები, უწყებიდან მათ ამ დრომდე არავინ დაკავშირებია. Ჩვენთან თავს იყრის, აი როგორც გავაჟღერეთ ეს საკითხი, თავს იყრის უამრავი ინფორმაცია, არის თვითხილველები, არის მოწმეები იმისა, თუ რა ტიპის დანაშაული მოხდა. შესწავლილი იქნეს, რა გარიგებაში შევიდა მაშინდელი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი რუსეთთან, რა ურთიერთობები ჰქონდა დამყარებული სააკაშვილის რეჟიმის წარმომადგენლებს რუსეთის ხელისუფლებასთან და რატომ მივიღეთ ის შედეგი, რომ საქართველო დამარცხდა, ოკუპირებული არის ტერიტორიები, გადაცემული არის ისეთი ტერიტორიები, სადაც საომარი მოქმედებები საერთოდ არ წარმოებდა. დროთა განმავლობაში პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ვწმუნდები, რომ ეს იყო სააკაშვილის კომერციული პროექტი.